ქალბატონი, კლინტონის საქართველოში მიდის ინტერნეტგამოცემა ფორინპრესი, ამერიკელი ანალიტიკოსის თომას და ვაალის სტატია აქვეყნებს უკვე 20 წელია პოსტ-საბჭოთა სივრცეში. საქართველომ თავისი ბედი მჭიდროდ დაუკავშირა შეერთებულ შტატებს. ამ სიტყვებით იწყება სტატია. ავტორი ქრონოლოგიურად მიყვება ამერიკა საქართველოს შორის განვითარებულ მოვლენებს. ბოლოს დღეს წერს, რომ ახლა უკვე ჰილარი კლინტონის ჯერია. მან უნდა ჩამოიტანოს საქართველოში ვაშინგტონის ბოლო გზავნილი, რომლის ელემენტები ასეთია. უნდა დაფასდეს მთავრობის მიერ ჩატარებული პოზიტიური რეფორმები. სააკაშვილს უნდა შეახსენონ, რომ საქართველო მეტი რამაა, ვიდრე მხოლოდ სააკაშვილი. ხაზი უნდა გაესვას წინა საარჩევნო პერიოდში თანაბარი პირობების შექმნის აუცილებლობას. ქართველმა ხალხმა უნდა მოისმინოს ახალი გზავნილი შეერთებული შტატებიდან. ცხადი და დაუფილტრავი.